სკოლების საკითხზე რამდენი ხანია კამპანია გვაქვს ბავშვთა კვების თემაზე და ზოგადად ხარისხიანი განათლების ხელმისაწვდომობა არის ჩვენი პარტიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ერთ-ერთი სერიოზული თემა, რაზეც ჩვენ მუდმივად გვწერენ მშობლები, ეს არის სკოლების ბჭყალებში რემონტი. აი ხა ჩვენ მოვედით ზუგდიდის ნომერ მეორე საჯარო სკოლაში, მერაბ კოსტავას სახელობის. მოვედით იმიტომ, რომ შევხვდნენ მოსწავლეები და მშობლები, რომლებიც სხვა სკოლაში დადიან და რომლებმაც შემოგჩივლეს. რა თქმა უნდა, ბავშვისთვის სკოლის დროებით გამოცვლა, სხვა სკოლაში შეყუჟვა, მთელი სწავლის პროცესების, მეგობრობის, ყველაფრის შეცვლა, მშობლისთვისაც ეს არის ძალიან დიდი ტვირთი, ბავშვისთვისაც ეს არის ემოციური ტვირთი. ამას ემატება ის, რომ მთელი რიგი გაკვეთილები დროზე ვერ ტარდება, ბავშვთა კვების თემა ხო არ არის და არ არის სკოლაში უზრუნველყოფილი. აი სათხედავთ ახლა თქვენ აქ რემონტს, ნახეთ როგორი სიმშვიდეა. 60-ში რო სიმშვიდეა, ასეთი სიმშვიდეა აქ. არავითარ რემონტი აქ არ მიმდინარეობს ხალხო. და ეს პრობლემა არის, იმიტომ რომ როდესაც შენ გემეუნებავი, როგორც განათლების სამინისტრო, რემონტი გაქვს, ჩქარა უნდა გააკეთო ეს რემონტი, რომ მაქსიმალურად დაიცვა ის გარემო, ის ძალიან საცუთი გარემო, რაც არის ბავშვებისთვის სკოლა და მშობლისთვის ბავშვის სკოლა. ეს არის უსერიოზულესი პრობლემა მთელი ქვეყნის მასშტაბით. ეს რემონტები, რემონტი კი არა, ის არის ახლა აქ რა, გუგუნებს. რამე გესმით საერთოდ? უსერიოზულესი საკითხი არის ეს, რომ ბავშვებს ნორმალური და ხარისხიანი რეჟიმი, სასწავლო რეჟიმი ქონდეთ უზრუნველყოფილი მთელი ქვეყნის მასშტაბით.